გორის შემდეგ სტალინის ძეგლის დემონტაჟი ტყიბუშიც მოხდა ის ქალაქის ცენტრში გამგეობის შენობის წინ საბჭოთა ბელადის სიცოცხლეშივე დაიდგა. დემონტაჟი უსაფრთხოების ზომების დაცვით მშვიდ გარემოში განხორციელდა. ძეგლი ტყიბულის საკრებულოს გადაწყვეტილებით აიღეს ადგობრივი ხელისუფლების განმარტებით ტყიბულის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია იწყება, რის გამო ძეგლის დემონტაჟი გადაწყდა. შედგენილია პროექტი და ამ პროექტის შესაბამისად მოითხოვა პროექტმა სტალინის ძეგლის დემონტაჟი. მანამდე ეს ვერ მოხერხდა, ვინაიდან ჩვენთვის ხელმიუწვდომელი იყო მძიმე აღწევების ტექნიკა, მოიძიეს ტექნიკა და გუშინ მოხდა ამ ძეგლის დემონტაჟი. ამგვარად საქართველოსთვის კარგი არაფერი არ გაუკეთებია, უკეთემ ქვეყანას, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები. ასე რომ არც უნდა იყოს ჩვენ ქალაქში და მოხარული ვარ, რომ ჩვენ ქალაქში ეს ძეგლი აიღეს და მივესალმები ამ ყოველივეს. ძალიან კარგი თუ აიღეს, გასა. ჩვენთან აიღეს ახლა? რა ის ვიქნები, ეს მაგ დიდი ხნის ასაღები იყო. დიდი ხნის რაც უნდა იყო ჩემი აზრით და რა ვიცი.